მოკლედ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდნენ თაკო ჩარკვიანი, ელისო კილაძე, მურთაზ ზოდელავა და მურმან დუმბაძე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველი თქვენგან პასუხი მაინტერესებს გახარიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ქართულ პოლიტიკაში მისი უпростоრეთ მან თქვა რომ არსად არ მივდივარო, მაგრამ დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი. მისი შემოსვლა საკუთარი პოლიტიკური გუნდით რას მოასწავებს? თაკო, მოდი თქვენგან დავიწყებ. რას შეცვლის, რას მოუტანს ეს ქართულ პოლიტიკას? ერთს ვიტყვი რომ სახელისუფლებო მედია საშუალებები ჯერჯერობით დუმან, ჯერჯერობით ოცნების მხარდამჭერთა უმრავლესობა დუმს, იმიტომ რომ არ იციან არის თუ არ არის ეს ბიძინა ივანიშვილის თამაში. რა სიტყვით თქვენ? იცით რა, ბიძინა ივანიშვილი არის თუ არ არის? ამაზე არ არის ხა საუბარი. ერთი შემიძლია გითხრათ რომ აბსოლუტურად რუსული პროექტია. ამას ზუსტად გეტყვით. და ეხლა ბიძინა ივანიშვილი თვითონ არის რუსული პროექტი. ეხლა რუსეთი დანაღმულ ველზე რომელ პაიკს გამოწევს და რომელს დაუპირებს გაწევას, იგივე ბიძინა ივანიშვილს დაუპირებს თუ არა გაწევას, ეს სხვა თემაა. ეხლა მე წეღან მოსმენდი თქვენთან გამოსვლელები იყვნენ და არ მახსოვს რომელმა თქვა, მე მგონი თუ არ ვცდები გიგამ ბოკერიამ წარუმატებელი არ იქნება, იმიტომ რომ ოცნების ხმებს წაიღებს. მე მიმაჩნია რომ ეს არის ახალი ფეიქ პარტია ოცნებისა. ყოველ შემთხვევაში ოპოზიციის ხმებს ვერ წაიღებს ინგა. წაიღებს იმ ხმებს, ვისაც სურს მაგალითად მართლა განაწყენებულები არიან, ვისაც თავის შეფარება, ვისაც წამოსვლაჭი უნდა ოცნებიდან, ვინც ფიქრობს რომ აი როგორ გითხრათ, ცოტა სირცხვილია რომ ოცნება გერქვას ბოლომდე, ესეთი ბევრია. მე დღეს არ გამკვირებია საბანაძის წამოსვლა, მე შენს გადაცემაში ვთქვი თუ გახსოვს თქვენს გადაცემაში 10 დღის წინ რომ გამოშიგნულები ხართ ბატონებო მეთქი, იმიტომ რომ გვაქვს ინფორმაცია რეკავენ, იცი? საბანაძე თავისი წამოვიდა და არაფერ შუაში არ არის ის სკანდალი, რაც 2 დღეა პირველის და მთავარი სახსე ტრიალებდა. მე ხა ქალბატონი საბანაძე ვთქვი. ამ შემთხვევაში კი, აბსოლუტურად გეთანხმები ამ მეორე ვარიანტში. მე ვთქვი ხა საბანაძე, რომელმაც თქვა რომ ამ ქალბატონმა რომ ევროპა ხარო მითხრესო და ხელისუფლებამო უთანხმოება მქონდა ხელისუფლებასთან და ხელისუფლება არის ევროპელი, მაგრამ თქმით კი არა უნდა იყო. კარგია, მე მივესალმები ნატა საბანაძის ამ საქციელს, რომ წამოვიდა კიდე ბევრი წამოვა, რღვევა არის დაწყებული. რაც შეეხება გახარიას, აი პირდაპირ გეტყვით, აი პოლიტიკური ანალიზი რომ გააკეთო, გამოკვეთილად შემიძლია გითხრათ, იმისი იმედი ვთქვათ, რომ გახარიამ შეიძლება წაიღოს ოპოზიციის ხმები, აი სპექტრო გადახედოთ, აბსოლუტურად გამორიცხულია, მაგრამ ოცნების ხმებს ნამდვილად წაიღებს. წარმატებას თუ დავარქმევთ მისთვის იმას, რომ შეიძლება ახალი პარტია, ოცნების მომხრეთა პარტია შეიქმნას. აი ეს თუ წარმატება იქნება კი ბატონო, მაგრამ ხო, ნუ ეხლა ლოგიკურად მან უნდა წამოიღოს ქართული ოცნების ხმები, მეცეგან არ დამეთანხმდნენ წინა რესპონდენტები, მაგრამ ასეთი ლაიქების რაოდენობა და ასეთი რეაქციები, რაც ამ კაცთან დაკავშირებით იყო, არც ერთ ყოფილ პრემიერს არ ქონია და ბატონი ასე არ წასულა და იმიტომ. ასე როგორ აი გეტყვით რა ვსგულისხმობ, იმიტომ რომ პირველმა პრემიერმა ღარიბაშვილმა გაიგო რომ უნდა წასულიყო. პირველი იყო ბიძინა. ბიძინა თავისთვის წავიდა, იმიტომ რომ მან როცა მოდიოდა, მაშინაც თქვა რომ წავალო და წავიდა. ღარიბაშვილს უთხრეს რომ უნდა წავიდეს, მთელი დღის განმავლობაში ისცილებდა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებას, ვერ დაუკავშირდა და წავიდა. მაიაც კიტიშვილის მეშვეობით შეუთვალეს, დიახ, შემდეგ იყო кейსები მისი გარემოცვის კორუფციულ სქემებთან და ასე შემდეგ და პროკურატურაში დაწყებული და დღემდე დაუმთავრებელი გამოძიებები, რომლებიც შემოდეს თაროზე და ეს იყო გარანტია იმისა, რომ ღარიბაშვილი და მისი გარემოცვა იქნებოდა ჩუმად და ფულის გარკვეულ ნაწილს მიიტანდა საერთო სალაროში და მიიტანეს კიდე. შემდეგ იყო კვირიკაშვილი, რომელიც გაჯიუტა და არ უნდა წასვლა. კვირიკაშვილის პრემიერობისა, მართვის სტილი ნახეთ, პრემიერობის დროსვე მიდიოდა გამოძიება და სპეცჯგუფი ჰქონდა ირაკლი შოთაძე შექმნილი იმისათვის, რომ კორუფციული სქემები ალავიძის და ქუმსიშვილის შეესწავლა ფინანსური პოლიციის და გენერალური პროკურატურის გამოძიებლებისგან. ეს შემოვიდა თაროზე, იმიტომ რომ კვირიკაშვილმა ღიატამ კაცი თქვა, რომ ის პოლიტიკიდან წავიდა და აღარ აპირებს ქართულ პოლიტიკაში შემოbrunებას პერიოდულად გააუთმა გვერდი
და აბრუნებდა მაშინ როცა რაიმე ტიპის განცხადებებს აკეთებდა ისიც არამთლად მწვავეს და არასერიოზულს. როგორ წავიდა გახარია არ წავიდა ჩუმად. მან თქვა რომ ის მიდის იმიტომ რომ აქვს უთანხმოება და ვერ მიაღწია კონსენსუსს იმ საკითხებთან დაკავშირებით რაც იმ მომენტში იდგა დღის წესრიგში. თუმცა კობახიძემ თქვა რომ ისი ჩვენ საზრზე იყო და 5 საათის შემდეგ შეიცვალა. ასე კობახიძე რა სიტყვის არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი პოზიცია ვნახეთ კობახიძემ თქვა და გადათქვა. არც ხვენია რეალურად შუბლის ძარღვის გარეშეა დაბადებული და მისთვის ახლა რაიმეს მოგონება და ტყუილის თქმა თქოს არც არ ნიშნავს. ჩვენ ხო ვილაპარაკეთ ამაზე რაც ხდებოდა რეალურად იყო ძალიან მძიმე სურათი, იყო მძიმე გაწევ-გამოწევა იმასთან დაკავშირებით რომ უნდა დათანხმებული მიკროფონს აქვსო რაღაც ხარვეზიო. მოდი ცოტა ხანი ერთ წამით შეგაწყვეტინებთ ბატონ მურმან თქვენთან გადმოვა. ესე იგი ქალბატონო იგა ლაიკებს უნდა აგვირდებით მაიცა და მაიც. ლაიკებს უნდა დააგვირდებით თუ კარგად ჩამოფურცლავთ იმ ლაიქში ჩემიც არის. და მე ხო გახარიას არ ვიცნობ ხმას და თქვენიც არის და ბევრი ჩვენიანების დავინახე. მაგას მაიცა და მაიც დიდ ყურადღებას ნუ მიაქცევთ. მე ბოიჩებიც არის ეხლა გამოგითხვის დროს ხშირად მირეკავენ ხო მიწევს ეთყობა ვიღაცას ტელეფონი აქვს შეგდებული და ბატონო არა ვისაძლევთ ხმას და ვიღაცა შემოდის. დიახ. და მე ვეუბნები რომ პატრიოტთა ალიანსს ვაძლევ ხმას მეთქი და მე ამბობს რომ მეუბნება რომ ვინ მიგაჩნია რომ ყველაზე მაგარი პოლიტიკოსია საქართველოში. ეს შეკითხვები არის ძალიან გაშლილი. მეუბნები რომ მიხეილ სააკაშვილი. მაშინ პატრიოტთა ალიანსს რატო აძლევთ ხმას? მოკლედ სიმულირებული ეს ყველაფერი. Facebook-ები და ეს ლაიკები არ არის მთავარი. ჩემთვის მთავარი ამოცანა არის ადამიანი რომ რაღაცას დაგპირდება, ეს უნდა შეგისრულოს. აქედან ამოვდივარ მე. გახარიამ რაც დაგპირდა ეს შეგისრულა? დაპირებული საარჩევნო რეფორმა შეგვისრულა. ხო ვთქვით რომ 2019 წლის 19-20 ივნისის გასაყარზე არ ვარგა რუსის გახარია დაგპირდა საარჩევნო რეფორმას დავპირდა გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და მიკროფონთან დადგა და თქვა რომ ამიერიდან არჩევნები იქნება პროპორციული პროპორციული ბიძინა ივანიშვილი დადგა ბიძინა ივანიშვილი პრემიერ-მინისტრი არა მაგრამ როგორი პრემიერი იყო საკუთარ გუნდში ერთი მინისტრი არ ყავდა არც ჰაველია და არც ჯეფერსონია ეს ამაზე ძალიან ნაკლებად ვფიქრობ ჯერ პოლიტიკური პარტია შექმნას მე ბიძინა ივანიშვილის ფულები წაართვას მე პიროვნებები დაასახელოს მე ანუ ფიქრობ რომ ბიძინა ივანიშვილის პროექტია. ხადია, აბა ბიძინა ივანიშვილის გარეშე გახარია ფეხს როგორ გადადგამს. როგორ გადადგა? როგორ გადადგა? სად გადადგა? როგორ გადადგა? გადადგა იმიტომ რომ აგდებდა ბიძინა ივანიშვილი. დაასწრო გაგდებას და იქნებ რაიმე შეუძლებელია გახარიამ რაიმე პოლიტიკური ქულა ჩაიწეროს ბიძინა ივანიშვილის გარეშე. რაც ქალბატონმა თაგვით თქვა. ის იბალახებს იმ ველზე, რასაც ქვია ქართული ოცნება. კარგით, გადავალ ელისოსთან შემდეგ ბატონო. სად ვიყავი? მოკლედ ის რაც ხდებოდა წინა ღამეს, იმიტომ რომ იყო ძალიან მძიმე საუბარი, გახარიამ ფრაზები კობახიძეს უთხრა თქვენი ჯიბის პრემიერი ხომ არ გონივართ მე მგონი ამ ეთერში ვილაპარაკი ამაზე და გომელაურმა დაურეკა ბიძინა ივანიშვილს რომ გახარია წასვლას აპირებს და ის ბიძინა ივანიშვილის ტელეფონის არს არ პასუხობდა მთელი ამ ხნის განმავლობაში დილით გამოვიდა და გადადგა გახარია არ პასუხობდა ურეკავდა ივანიშვილი კი ასე იყო ეს ნამდვილად ეხა კობახიძე რა სიტყვის გვეთანხმებოდა ჩვენ ჭკუაზე იყო არ იყო რეალურად ასე ის გადადგა იმიტომ ეხა მასე ქართული ოცნების მომხრები იმასაც ამბობენ 5 მილიონია იყო გიორგი გახარიამ იმაში რომ ნიკამელი არ დააჭერინა აბსურდია და სისულელეა რატომ წავიდა? წავიდა იმიტომ რომ რეალურად ის არც იყო პრემიერ-მინისტრი. საკუთარ კაბინეტში არ ყავდა მინისტრები, ქონდა გავლენა საკუთარ მინისტრთა კაბინეტზე და მეტიც თუ მე გეთანხმები თქვენ ის არ არის გმირი და არ არის არც ჯეფერსონი და არც სხვა ვინმე, იმიტომ რომ გმირი მოიქცეოდა იცით როგორ მოხსნიდა იმ შინაგან საქმეთა მინისტრს წასვლამდე რომელიც არ დაეთანხმა მის გადაწყვეტილებას სპეცოპერაციის გადადების შეჩერების ან საერთო ჩაშლის თაობაზე და ამის შემდეგ გადადგებოდა მაგრამ იყო ინფორმაცია მათი დაპირისპირების მაგრამ ამის მიუხედავად ის მან სერიოზული დარტყმა მიაყენა ქართულ ოცნებას მოდით ვთქვათ ასე იმიტომ რომ ის დაბნეულობა რომელიც იყო მისი ჯერ წასვლისას და შემდეგ მოსვლისას არის ამის გარანტი მე არ ვეთანხმები იმ პოზიციას რომ გახარია არის ბიძინა ივანიშვილის პროექტი და ბიძინა ივანიშვილის გეგმა ეს გრძელვადიანი რომ ქართული ოცნება ჩაანაცვლოს გიორგი გახარიათი თუმცა ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს იმას რომ საჭიროების შემთხვევაში როდესაც დღის წესრიგში
წინაშე თუნდაც ადამიანელი არჩევნების დროს ან ადამიანელი არჩევნების შემდეგ, როდესაც უკვე მიღებული შედეგები მაგიდაზე დაიდება, რომ ივანიშვილი ვერ მოახერხებს გახარიასთან საერთო პოზიციების მონახვას, იმიტომ რომ გახარია არის მისი საყვარელი დეიდაშვილის, უჩა მამაცაშვილის რეკომენდირებული ზოგადად ამ კარზე ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ გუნდში და აქედან გამომდინარე, მათ არ გაუჭირდებათ ერთმანეთთან საერთო ენის გამონახვა. მithumetes რომ ჯერ ჩვენ არ გვინახავს საერთოდ არც ერთ ეტაპზე გახარიასგან გაკრიტიკებული მაგალითად ბიძინა ივანიშვილი. ხო, არ გვინახავს კი, მაგრამ მას აქვს, იცით რა, გახარიას თუ აქვს პოზიტივები და მას პოზიტივები ჰქონდა ნამდვილად, თუნდაც ის მე არასოდეს არ დამავიწყდება, ყოველთვის ვიტყვი ამას, ის მას დავეთანხმები თუ არ დავეთანხმები და ბევრი 20 ივნისის მერე საერთოდ რა თქმა უნდა რადიკალურად არათუ ვეთანხმები ვაკრიტიკებ და იმის მიუხედავად რომ მე ვარ ეჭვმიტანილი მთავარი, ხო იცით, რომ გიორგი გახარიას გავლით და კახა საბანაძის გავლით მე მომქონდა მასალები ნოდარ მელაძესთან და მთავარ არხზე. აი ესეთი ვერსიაც არსებობს. არის მაინც გახარია. ხო, ასეთი არა ეს არ ეხება ბერას და ღარიბაშვილის ჩანაწერებს. მანამდე თურმე კომპრომატები რასაც ეს ორი ტელევიზია აკეთებდა, ესე ამ გზით მოდიოდა ეს ახლა მოიგონეს. ოღონდ პრემიერ-მინისტრობის დროს ვერავინ ვერ ბედავდა ამ თემაზე ლაპარაკს. მე არასოდეს არ დამიმალავს ჩემი პირადი სიმპათიები მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს, იმიტომ რომ ის იყო ადამიანი, რომელმაც ღიად დაუჭირა მხარი ჩადებულებს. ყველას მარტო ჩემშულს არა და შინაგან საქმეთა სამინისტროს გვერდზე დაწერეს არაჩადებასო. ეხლა და ის პირები, ვინც ჩადებაში იყვნენ ბრალდებულები, გაუშვა სამსახურიდან, ამათგან განსხვავებით, იმიტომ რომ მთავარი პირი მე ხა ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი რამაზ თარაშვილი, რომელმაც მიიტანა ნარკოტიკი განაჩენით არის ხალხო ეს ორი განაჩენით დადასტურებული მიიტანა ჩასადები ნარკოტიკი და რომელიც ხელმძღვანელობდა სპეცოპერაციას ჩემი შვილის ნარკოტიკების ჩადების დააბრუნეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელმაც საკუთარი თანამდებობის დასახელებაც კი არ იცოდა, როდესაც ვალერი გელბახიანმა მას კითხა სად მუშაობ, დიღომშიო მერვე სართულზეო და არ იცოდა რომ ის იყო მთელი ქვეყნის მასშტაბით მინისტრის მოადგილე და ადამიანი დააბრუნეს სამსახურში, ის ხელმძღვანელობდა 20 ივნისის დარბევას ხალხო იქ ადგილზე და ის ხელმძღვანელობდა ნაციონალური მოძრაობის ოფისის შტურმს, ადამიანი რომელიც უნდა იჯდეს ციხეში და ის არის ეხლა დღეს ხარებას მოადგილე. აი ესეთ რეალობასთან აგვაქვს საქმე და აქედან ანუ გახარიაზე რომ დავამთავრო, ხეს უბრალოდ სენტიმენტები რაღაცა გადახვევა გავაკეთე ლირიული. გახარია მოიპოვებს თუ არა? ხო, მოიპოვებს, იმიტომ რომ მას აქვს საკმაოდ დიდი მის მიმართ არსებობს შევთანხმდეთ ამაზე სამეგრელოში საკმაოდ სერიოზული და ძალიან დადებითი ემოციები. ყავს თანამოაზრეების არა, მაგრამ თაყვანისმცემლების არმია ოცნების შიგნით და მე არ ვეთანხმები იმ პოზიციას, რომ ის ოცნების გარეთ ვერ იპოვის მხარდამჭერებს და რატომ გეტყვით, სერიოზული პრობლემა ივანიშვილისთვისაც და ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ რუსული ვექტორი სხვა მიმართულებით გადალაგდა. ყველა ის პრორუსული პარტია, რომელიც აქამდე არსებობდა, არის თამაშგარე მდგომარეობაში დატოვებული და ახალი თამაშია დაწყებული და როდესაც ჩვენი ევროპელი პარტნიორები საქართველოში ამბობდნენ, რომ ეს ქაოსი, ეს სიტუაცია რაც ეხლა არის რუსეთის წისკვილზე წყლის დასხმა, სავარაუდოდ ამასაც გულისხმობდნენ, რომ ახალი კონფიგურაცია იგეგმებოდა ქართულ პოლიტიკურ ველზე გიორგი გახარიას და მისი პარტიის შემოსვლით. საინტერესოა, ხო, აი რა მოხდება ეხლა ამერიკაში დაიწყო სენატორ ჯიშანის თავმჯდომარეობით სენატში საქართველოზე მოსმენა და ძალიან საინტერესოა ის განცხადებები, რაც გაკეთდება. განცხადებები გაკეთება, მაგრამ რეზოლუცია მკაცრი არ იქნება წინასწარი მონაცემებით, იმიტომ რომ ერთვიან ვიტყვი ბარემ რა ინფორმაციაც ამას რა მესიჯი ჩამოდის ჩვენი ევროპელი მეგობარი და ამერიკაშიც რა განწყობა დაახლოებით ერთვიანი პერიოდი იქნება ქართულ ოცნებას ძალიან მკაფიოდ ეთყვიან რომ ეს პოლიტიკური კრიზისი არის დასასრულებელი და ოპოზიციასთან უნდა მოილაპარაკონ და მხოლოდ მას შემდეგ რაც ეს პერიოდი გავა ის დათქმა რაც იქნება ამოიწურება პირდაპირ გაკეთდება მანამდე განცხადებები არ იქნება რომ ვადამდელი არჩევნებია გარდაუვალი გამოსავალი სიტუაციიდან მაგრამ ეს განცხადებები აუცილებლად იქნება ოღონდ იქნება ოდნავ მოგვიანებით. კარგი, ბატონ მურთას თქვენ რა მოლოდინი გაქვთ რა არის გახარიას შემოbrunება უკვე თავისი გუნდით პოლიტიკაში? ნუ რღვევაა ცალსახად ეხა რა ანუ დადასტურებულად რა ხდება, ამას ალბათ გავიგებთ ოთა განმავლობაში ჩემი აზრით. ნუ შეგვიძლია ვიმარჩიელოთ, ვიღაცას მეტი ინფორმაცია აქვს, ვიღაცას ნაკლები, რაღაც ნაკლებად სარწმუნო, მეტად სარწმუნო, ალბათ რაღაც პერიოდი გვაჩვენებს ამას, იმიტომ რომ ჩვენ ხა ვიცით, ზუსტად რაც ვიცით არის რა, რომ არის რღვევა ქართულ ოცნებაში, ასევე ზუსტად ვიცით ის, რომ გახარიას უჭირავს მომაკვდინებელი კომპრომატები ივანიშვილის წინააღმდეგ და ივანიშვილსაც უჭირავს მომაკვდინებელი დახუნძულები არიან ერთმანეთის მომაკვდინებელი კომპრომატებით, ესე ვთქვათ, ხო? ანუ ყველა ალბათ ხვდებით იმას, რომ გვახსოვს ჩვენ ომეგას საქმე, სადაც გახარია ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრის რანგით თუ ომბუდსმენის რანგით ფიგურირებდა. ასევე გვახსოვს TBC ბანკის
დამფუძნებლების ბრალდებები, სადაც წერილი სამ დეტალები ხო? ანუ როგორც მინიმუმ ეს ორი საქმეა, სადაც გახარიას შეუძლია დაასახელოს ივანიშვილი 1 საათში დაამთავროს, ხო? ცალკე ივანიშვილს შეუძლია დაამთავროს 9 საათში გახარია 20 ივნისით, მაჩალიკაშვილის საქმით, დათუნას არალიძის საქმის გაყალბებით და ასე შემდეგ. ეს უამრავი, ანუ ისინი არიან დახუნძულები ერთმანეთის გასანადგურებლად კიდევ უფრო მეტი მასალით და ჩვენ ყველა დავინახავთ რომ იქნება უდიდესი კორიანტელი. თან ეს ხდება რა ვითარებაში ხო? დღე ისე არ გავა რომ რომელიღაცას კივრი არ დაინგრეს ქართული ოცნების და რაღაც საშინელი კომპრომატი არ გამოვარდეს. აი დღე ისე არ გადის ფაქტიურად და ქართული ოცნება ცდილობს ისე შემოგვასახოს თითქოს არაფერი არ ხდება. მაგალითად კიდური არ დარჩა ქართული ოცნებას რომ შეფუთოს ეს თემები. მინისტრის მოადგილესაც კი რომ უღებდნენ კამერი და სავარაუდოდ ალბათ შინაგან საქმეთა მინისტრებსაც და პრემიერებს. მოგეუბნებით, ანუ ცვენა, ანუ მეტეორების არ ხო გინახავთ არა, რომ ბევრი აი ერთი ცვენა არის, რომ ვერ აუდივართ, დავინახოთ და შევაფასოთ, ხან ელისო ამბავს რაღაცა სიტყვის და ორ კვირაში ხდება რაღაც უბედურება ამ სამ დღეში, ხან რომელიღაც ტელევიზია და მე ეს ამას ჩვენი ყურით ვისმენთ, ანუ ეს რას ნიშნავს, ხო? ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები ერთმანეთს გადაეკიდნენ სამკვდრო სასიცოცხლოდ. აი ამას ვხედავთ ჩვენ ახლა. ანუ ქართული ოცნების ჩამოშლის პროცესი თავარი ფიგურები დღეს არიან ფოკუსირებული იმაზე, როგორ გაანადგურონ ერთმანეთი. ამას ხო ხედავთ, არა? თქვენ აი რიგით ოცნების კოორდინატორებს უნდა მიუგდოთ ყური იქ რა ხდება ახლა პატარა ქვეყანაა და ყველას ვიცნობთ. ხო დილით გამოდიან გაუგნებულები ოცნების ბირჟა ხო ცალკე დგას, ოპოზიციის ბირჟა ცალკე დგას, ხო? ეხლა ვიცით ყველა ამ ქალაქში ცხოვრობთ და იქ არის გაუგნებული, აბა ვინ ვიღალა და აბა იმან ჩაგცვალ ახვარი გახარიას გადადგომის შემდეგ გახარიამ ჩაგცვალ ახარი დახვარი თუ იმან გოგაშვილმა თუ ვიღაცა კიდე სხვამ ვიღაცა მოხსნილმა შარშან მოხსნილმა მინისტრმა იმ შარშანწინ დაჭერილმა ქართული ოცნების თქვენ ამბობდით თუ არ ვწდები ანა ახალაიასთან ეთერში ან დიანასთან ამერია რომ გახარიას გადადგომის შემდეგ დაიწყო მასზე რაღაცა კომპრომატების ძიება რამე ხო არ გაარკვიეთ ამაზე არა ჩვენ ხა ერისოს ვერ შევედრებით რომ სენატშიც უკვე ყავს რაღაცა ინფორმატორები და იცის რა დასკვნა იქნება მაგრამ ჩვენ მქონდა აქ საქართველოში ეს პატარა ქვეყანაა მოკლედ და ყველასთან რაღაცა ურთიერთობაში არის ხო და მქონდა ინფორმაცია რომ შეიქმნა საგამოძიებო ჯგუფი რომელსაც დაევალა გახარიასზე არსებული კომპრომატების რეალიზება. ანუ ბრალის რამდენიმე მიმართულებით მისი გარემოცვა ესეთ ინფორმაცია იყო, რაც ჩვენ გაუზიარეთ საზოგადოებას. ეხლა რა იქნება კიდევ ვიმეორებ, ეს ყველაფერი წინ არის და გველოდება ჩვენ. აი ამ რღვევის გამძაფრებული ფორმა, ანუ უფრო მძიმე ფორმა როცა იქნება და ეს ალბათ იქნება ძალიან მოკლე პერიოდში, ჩვენ დავინახავთ, რომ კიდევ უფრო მეტი და კიდევ უფრო თვალსაჩინო კომპრომატები, კიდევ უფრო მეტი მტკიცებულება გამოვა ზედაპირზე, თუ გამომზეურდება და ამას იზამენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ეხლა დარწმუნებული ვარ საბანაძეზე, დარწმუნებულია იმაში, რომ მისი აი ეს ადამიანი რო ალაპარაკდა და დავალებებს რომ აძლევდაო და რომ ამბობს ამ საბანაძეზე, ის დარწმუნებულია, რომ ეს გომელაურმა ან ვიღაცამ ღარიბაშვილმა გაუკეთა, ხო? თავისუფლ ღარიბაშვილი დარწმუნებულია, რომ აგახარიას ხელი ურევია. იქ ივანიშვილი ღარიბაშვილს ალბათ ეჭვიანობა აქვს ეხლა დაწყებული გახარიასთან მიმართებაში, იმიტომ რომ არავინ იცის ბიზნეს პროექტი არის თუ არა. როგორ წარმოგიდგენია ეს ხო არ არის ძალიან დიდი კორპორაცია, აქ არის რამდენიმე ხო ბიზნა და კალაძე გახარია რაღაცა 7-8, ну თქვა 10, 15 ძირითადი მოთამაშე. ეხლა ეს ყველა ამ მდგომარეობაშია და ეხლა როგორ წარმოგიდგენ, როგორ უნდა აეწყონ ესენ ერთმანეთთან როგორ უნდა დაჯდნენ. ან ერთმანეთთან როგორ უნდა ილაპარაკონ ესა. თითოეულ მურმანს ეწოდინება, მურმანს საერთოდ რა არის ეს საერთო არის ალბათ შიში, რა უნდა იყოს მეტი საერთო შიში, საერთო კორუფციული გარიგებები, რომელზეც შეუძლიათ ერთმანეთი ამხილონ, ან არიან ვიღაცა სხვა მესამე პირები, რომლებიც სადღაცა ზიან და დუმან, გესმით, ჯერ არ ლაპარაკობენ, მაგრამ რო ხედავს რომ ეს 2-3 ერთმანეთს ეომება, ისიც მიდრეკილია უკვე ამადგან რაღაც გამოსძალოს, თუ არ ვერ გამოსძალოს, გაახმოვანოს და ამ კვირამ გასულმა კვირამ უბრალოდ ჯერ ნოდარ მელაძის გადაცემა, მერე გიორგი გაბუნიას გადაცემამ ის აჩვენა რომ ეს ჩანაწერები მიდის გამწარებული იწერენ ერთმანეთს მურმან თქვენ ხო პირველი ოცნების შემადგენლობაში იყავით და აი რა ინფორმაცია გაქვთ თავიდანვე ხდებოდა თავისიანების ჩაწერაც ის რომ სულში ყველაზე ინფორმაცია გროვდება და ესე ფაილები არის ეს ვიცით მაგრამ აი რა ხდებოდა შიგნით გუნდში მოკლედ ძალიან ბევრი მითქმია და კიდე გავიმეორებ ბიძინა ივანიშვილი 2012 წლის 2 ოქტომბერს ანუ 1 ოქტომბრის მეორე დღე ხო არის 2 ოქტომბერი მას შევხედე თვალებში და ზუსტად ისეთი ადამიანი იყო როგორიც არის დღეს
მას მერე კი არ გაუკეთებია ეგ ამბები. 1 ოქტომბრამდე ითამაშა, მას შეუძლია თამაში. ითამაშა, შეკრიბა ოპოზიცია და შეძლო ის, რომ ამ დიდი გაერთიანებული ოპოზიციით ძველი ხელისუფლება დაემარცხებინა. ახლა ძალიან დიდი უპირატესობა არ ყოფილა, მაგრამ დამარცხება მოხდა 1 ოქტომბრის მიხეილ სააკაშვილმა აღიარა დამარცხება. 2 ოქტომბერს მან გააგრძელა ცხოვრება ზუსტად იმდაგვარი წესით, როგორც ცხოვრობდა სანამ შემოვიდოდა პოლიტიკაში. ჩანაწერებით, კომპრომატებით, მიყურადებით, მოსმენებით, ასეთი 1000 გვარი უბედურებებით. ეხლა კაი შეკითხვა დასვით და ჩემი პირადი მაგალითი, რაც მინდა რომ ამ სტუდიაში ვთქვა. 2013 წლის თებერვალია. ესე იგი ხელისუფლებაში მოსვლიდან ზუსტად 3 თვეა გასული. 3 თვე ხელისუფლებაში მოსვლიდან 3 თვეში ძიმე საუბარი შედგა, მანამდე პატარ-პატარა საუბრები იყო, იმიტომ რომ ჩემი სიჯუტე გასაგებია, ისიც ჯიუტია, ჩვენ ჯიუტი ვართ, ორი ჯიუტი ერთმანეთს შეეჯახა და ვერ აიტანეს ერთმანეთი, დამირეკა და მითხრა სიტყვა სიტყვით ვიმეორებ. ამას რამდენიმე ტელევიზიაში ვთქვი და არ აქცევთ ყურადღებას. ბიძინა ივანიშვილი, საქართველოს სახელმწიფოს პირველი პოლიტიკური პირი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, საქართველოს პარლამენტის წევრს და ურეკავს და ეუბნება სიტყვებით. ფრთხილად იყავი? ქუჩაში არაფერი მოგივიდეს. მაშინ რატო არ გააკეთე? ვინ არ გავაკეთე? მაშინ ქალბატონელის. იმიტომ არ გავაკეთე, რომ არ ჩაეთვალა, რომ ეს არის პრევენცია შიშის დაძლევის გამო. არ ჩაეთვალა. თუმცა 2014-ში, აი მივედით თქვენ შეკითხვამდე. 2014-ში რუსთავი ორმა ქალბატონი ეკა კვესიტაძე მუშაობდა მაშინ იმ სტუდიაში, გამოაქვეყნა ფარული ჩანაწერები ჩემზე. და რას ვლაპარაკობ? მეც ისე ფარული ჩანაწერები ვლანძღაო ქართულოცნებას, ვლანძღაო ბიძინა ივანიშვილის, ის ბიძინა ივანიშვილის ნაწილი მოჭრილია, მაგრამ თვითმართველობაში ვიღაცას ვლანძღავ და ეს გამოაქვეყნა და მაშინ 2014-ში მე ვთქვი რომ ასეთი ფაქტს ჰქონდა ანუ ივანიშვილმა დაგირეკა და გითხრათ რომ ფრთხილად იყავი ქუჩაში რამე არ და რატო? იმიტომ რომ მას ეწინააღმდეგებოდი. დიახ. 3 თვეში 2013 წელს თებერვლის მეორე ნახევარია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ურეკავს საქართველოს პარლამენტის წევრს და ეუბნება ფრთხილად იყავი ქუჩაში არაფერი მოგივდი. ეხლა დღეს დაახლოებით ვიცოდი რომ შეკითხვა კიდევ ასეთი შეკითხვები გაჩნდებოდა და სპეციალურად წამოვიღე ეს წერილი. აი ნახეთ რომ თქვენი თვალით მე არ თქვას რომ რაღაცას ვიგონებ. რომელი წერია ამ წერილს? წერია 4 დეკემბერი 2015 წელი. 6 წელია გასული. დიახ. მაჟორიტარის ბიუროში მუშაობ, ქალბატონო თაგო, მაჟორიტარი ვარ, გაგდება უნდათ პარლამენტიდან, მაგრამ ვერ გამაგდეს. მაჟორიტარის ბიუროში ჩვეულებრივი მურიგი სამუშაო დღეა. მოდის ერთი ტიპი და მეუბნება, რომ აი ვალები დამედო, სახლი გავყიდე და ვუხსნი ახლა როგორც მაჟორიტარი უნდა შევაგულიანო, რომ ყველას ვალები გვაქვს, ეს ცხოვრება ასეთია, რომ საბანკო სისტემა ფულადი რაღაცას არა ეგენი არ მაინტერესებს. მე ვთქვი გააგრძელე მუშაობა, ნუ გეშინე. ეგენი არ მაინტერესებსო. მე რო $10,000 მოგეციო. გახსოვსო $10,000 რომ მოგეციო. ეს ფული დამიბრუნებო. დავიჭირე ეს კაცი, მე ახლა ისეთი გულადი არ ვარ, რომ ეს შეძლო მერის დაცვა, მერის შენობაში იყო ჩემი მაჟორიტარის ბიუროს კაბინეტი, მერის დაცვა მომიხმარა მადლობა მათ და ეს კაცი ავიღეთ და მივგვარეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაურეკე პროკურატურას, 6 წელი გადის. აჭარის მთავარი პროკურორი 6 წლის განმავლობაში 6 ჯერ შეიცვალა. ყველა პროკურორთან მისული ვარ, განცხადება დაწერილი. ანუ მოგზავნილი იყო ეს ადამიანი. ბიძინა ივანიშვილის ხმელტვინში იბადება ეს ყველაფერი, რაც ხდება ამ ქვეყანაში. და შეკითხვაზე პასუხი არის გაცემული, ხო? კაცი 2013-ში მირეკავს, რომ ფრთხილად იყავი ქუჩაში არაფერი მოგივიდეს, ვერაფერი ვერ მომიხერხა. 2015-ში მომიგზავნა კაცი, რომელმაც თითქოს მე ფული გადმომწადა. საქართველოს პარლამენტის წევრს ქთავი მაქვს აღებული ხალხო. ჩემო ძვირფასო ბიძინა, შენს მოგზავნილ კაცს რო ფული გამოვართვი $10,000, აღარ მთხოვ უკან 6 წელი გადის. არ უნდა დამთავრდეს ეს საქმე. დავამთავრებთ ავცილებლად. მადლობა, თაკო, თქვენ მინდა რომ დაგისვათ კითხვა, აი, თავისთავად ეს ფაქტები, მოსმენები, რომელიც დადასტურდა უკვე არა მხოლოდ ოპოზიციის, არამედ თავისივე თანაგუნდელების წინააღმდეგ. რას ნიშნავს? რასაც მოყვა მაგალითად დღეს ბატონი საბანაძის გადადგომა ამ გავრცელებულ მასალებს. ანუ შულიც უნდა გადადგეს. ხო, ამაზე თქვენი პასუხიც მაინტერესებს. ელისომ საინტერესო რაღაც თქვა, რომ რუსეთის ვექტორი არსებობსო ცალკე კიდევ. აბსოლუტურად ვეთანხმებ, იმიტომაც თქვი, რომ გახარიას უკან რუსეთი დგას თქო. აქედან დავიწყე საუბარი. რა აქვთ მათ საერთო? წეგან კითხვა დაისვა, ხო, ასეთი. რუსეთი აქვთ საერთო.
ამიტომ არ მგონია მე დღევანდელი ამორჩეველი უკვე საკმაოდ გაზრდილია, რომ ვერ მიხვდეს, რომ კიდევ ახალი შეცდომა საქართველოს არ შეიძლება მოუვიდეს. მე ვერ წარმომიდგენია, რომ ისეთი წარმატებული აღმოჩნდეს. გახარია, რომ ჩანაცვლება მოახერხოს. მე ვერ გრიგოლ ვაშაძე ვინ იყო, რომელიც პრეზიდენტობის კანდიდატად წარადგინა? რუსეთი არ იყო. რუსეთის მოქალაქე არ იყო და რამდენი ხმა მიიღო? არა, საინტერესოაცას გეტყვი. გრიგოლ ვაშაძე ვექტორი არა, ამორჩეველი გაზრდილია. ეს კითხვა ეს კითხვა იყო რუსეთის მოქალაქე. ეკუთვნის აბსოლუტურად ნაციონალურ მოძრაობას საინტერესო 2018 წელს არა, მაგრამ საერთოდ ხო. გიპასუხოთ ხალხს. საქართველოს მოსახლეობის ყოველი მეშვიდე ადამიანი საქართველოს მოსახლეობის და თაკოს დაუსვა, იმიტომ რომ თაკომ წარადგინა გრიგოლ ვაშაძე. საქართველოს მოსახლეობის ყოველი მეშვიდე ადამიანი არ არის პრეზიდენტობის კანდიდატი ამ ქვეყანაში. 18 წელს გრიგოლი არ იყო პრეზიდენტობის თუ შეიძლება მაგრამ ერთი წუთით ძალიან საინტერესო კითხვა იყო მით უმეტეს აი აბსოლუტურად ჟურნალისტური. რა შეეცით საქმე მნიშვნელობა იყო ის რომ ყველას აქვს რაღაც ბექგრაუნდში წარადგინა გრიგოლ ვაშაძე დასავლური ვექტორის პარტიამ უმსხვილესმა ეს გახდათ ნაციონალური მოძრაობა. ხო მართალია? ერთი წუთით, ერთ წამით რაც ევროპულ მომავალზე ლაპარაკობთ. არა, ერთი წამით ვინ ლაპარაკობს არა, ვის რა აქვს გაკეთებული. გრიგოლ ვაშაძეს. ელისო მე როგორც ვიცნობდი და საქართველოს რითიც გაიცნო, ყველას თავის ბიოგრაფია. აი, ვიღაც იტყვის რომ მე ეს მაქვს გაკეთებული. გრიგოლის ცხოვრებაში არსებობს ისეთი ნაბიჯი, უდიდესი ნაბიჯი. ყველაზე მეტად რომ უჭირდა. არაღიარება. კუბის რომელიც ერთი წუთით ერთ წამით შენ ამბობ უკვე ეხლანდელ მდგომარეობას. რა იცოდა პირველი ლედი რომ გამხდარიყო ნინო მაშინ რა და ნოვოსიბირსკში რომ სასულიერო ინგა მადროვეთ ხო? ნო გიპასუხოთ. პირველი ლედი. წარადგინა დასავლური ვექტორის პარტიამ კაცი, რომელმაც ყველაზე დიდი გაჭირვების დროს ვერავინ რო ვერაფერს ვერ აკეთებდა და ვენესუელამ აღიარა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა. აი გრიგოლის ურთიერთობები და გავალებით მოხდა კუბის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარება. ეს არის მის ბიოგრაფიაში ისეთი ქართული სახელმწიფოებრიობისთვის და დასავლური ვექტორისთვის გადადგმული ნაბიჯი, რომ ამიტომ შეიძლებოდა ის ნდობა, რაც გრიგოლმა მიიღო კიდეც იმ კაცმა 900,000 ამ ნაბიჯის გამო. დანარჩენი რაც ეხება კაი აღარ გავაწყვეტინე დრო არ გვექნება 100,000 კაციდან დიდი იცოდა მაქსიმუმ 100,000-მა ის ხმები წაიღო ხმები მიიღო გაერთიანებული წავიდა პოლიტიკიდან და უკან არ მოbrunებულა გახარია არის წავიდა მოbrunდა და მოდი ვექტორზე ვლაპარაკობთ უბრალოდ გაგახსენეთ არა რატო ვამბობ იცი ფაქტია რომ იმ კაცმა ხმები მიიღო მადლობა თაკო ელისო თქვენთან გადმოვდივარ აი საბანაძის გადადგომა გახარიას განცხადებაში ერთიან კონტექსტში ეს როგორ საბანაძის გახარიას წასვლის მერე ერთი წუთი ქართული სახელმწიფოებრიობისთვის და დასავლეთის კუთხით ნაბიჯი არ არის გადადგმული. მხოლოდ რუსული სახელმწიფოების კარგი, უნდა გვაცადოთ. უბრალოდ პარალელი მოვიყვანეთ და გაგახსენეთ გრიგოლ ვაშაძე. არ გახარიას დასაცავად არ მომიყვანიეს, უბრალოდ გაგახსენეთ ეს. რაც შეეხება გახარიას წასვლის მერე საბანაძე თანამდებობას არათუ ინარჩუნებდა, არამედ ვახტანგ გომელაურმა განცხადებებიც კი გააკეთა, როდესაც სამხარეო სამმართველოების უფროსების ცვლილებები იყო, რომ საბანაძე ჩემი კადრი უფრო მეტად არის, ვიდრე გახარიასია, ჩვენ ძალიან ბევრი წელი ერთად ვიმუშავეთო. მე როგორც ვიცი, ხოჯევანიშვილისგან განსხვავებით, რომელსაც უთხრეს, რომ თანამდებობას უში უნდა დაეტოვებინა და ლილუაშვილმა ეს გააკეთა, გომელაურ საბანაძისთვის არ უთქვამს, რომ ის უნდა წავიდეს, მანამ სანამ არ იყო ის სკანდალი, რაც ჩვენ ვნახეთ და მოვისმინეთ. მის განცხადებაში იყო ძალიან საინტერესო მინიშნება იმის თაობაზე, რომ როდესაც გამოძიება მიდის, თანამდებობის პირი უნდა გადადგეს და უნდა მისცეს. ხო, აი აქამდე მივდივარ, ზუსტად რომ უნდა გადადგეს, რომ ხელი არ შეუშალოს გამოძიებას. ეხლა ამ მდგომარეობით ორი გამოძიება, ერთი ამ განცხადებებზე და სუსის ყოფილი თანამშრომლის განცხადება, ასე იყო ფორმულირება პროკურატურის განცხადებაში და მეორე იმ ჩანაწერებზე, რომელიც სხვა მუხლით დაიწყო და არა შინაარსზე, რაც გავიდა ნოდარ მელაძის გადაცემაში. და აქედან გამომდინარე, მე ლოგიკურად
აბსოლუტურად და ძალიან სწორი იქნება და პირველსავე დღიდან ამას ვითხოვდი რომ ღარიბაშვილიც უნდა გადადგეს დიახ იმიტომ რომ ის არის მოქმედი პრემიერ-მინისტრი და აქვს ბერკეტები იმისათვის რომ გამოძიებაზე ზეგავლენა მოახდინოს. მეც ესე გავიგე საბანაძის მე ასე გავიგე კი არა ეს ჩემი პოზიციაც არის. გამოძიება როგორი იქნება? მე ვლაპარაკობდი რომ ერთმანეთთან ომი არის დაწყებული. ღია ომი. აი ნახეთ რა იქნება კიდე ტესტი. გარდა იმისა რაც ახლა საბანაძის წასვლას მოყვება და იქ გამოძიება როგორი იქნება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ იქნება ისეთი ფორმალური რაც იყო პირადი ცხოვრების სამსახურელი კადრებზე დაუმთავრებელი და ჩვენ უფრო მალე გავიგეთ ვინატვირთ ის კადრები და საიდან და ვისი დავალებით ვიდრე პროკურატურამ და ამ დრომდე გამოუძიებელია ასეთი დაუმთავრებელი იქნება თუ რაიმე ლოგიკურ შედეგამდე მივალთ თუ საერთოდ იმას გვეტყვიან რომ არ დადასტურდა დანაშაული ჩვენ ეს არ ვიცით ისევე როგორც არსებობს დიახ ბევრი საქმე და სპეცჯგუფის შექმნამდე არსებობდა კომპრომატები რომელიც პროკურატურაში ყველაზე დევს დარწმუნებული ყავით ივანიშვილის გარემოცვაში ვინც არის იმიტომ რომ კორუფციაშია ყველა ჩართული ჩამოიღებენ თუ არა იმ საქმეებს თაროებიდან და დაიწყება თუ არა პირდაპირი გამოძიებები უკვე ყოფილ პრემიერ-მინისტრს გახარიას წინააღმდეგ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი იმის გასარკვევად ვინ რა დოზით უშლის ხელს და ნერვებს მადლობა ელისო და დაასრულებს ბატონი მურთაზი ამასობაში უკვე ვიკაბუკია უნდა შემოგვიერთდეს ცოტა ხანში მე მაყურებელს მინდა უბრალოდ შევახსენე რომ ძალიან საინტერესო განცხადებები კეთდება ეხლა პარალელურად ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ მოისმინოთ სენატში გაკეთებული განცხადებები გისმენთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ არის დაწყებული ამათ შორის ძალიან მძიმე კონფლიქტი რომელიც კიდევ უფრო გაღრმავდება და ჩვენ ნახავთ ისეთ სიგნალებს ჩავიხედოთ ჩვენ იმასაც კი გავიგებთ აი ნიკა მელიას საქმის ფაბრიკაციით ვინ იყო დაკავებული ესეც არ დარჩება ისე ანუ ეხო ეგ მაგათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხო გახარიაც კი მანდ იყო ხო გახარიაც არ იძახდა იმას რომ უდანაშაულოა ნიკა უბრალოდ რომ ორი დღის მერე დავიჭიროთო აი ეგ საქმეც კი როგორ აეწყო და ვინ ვის იბარებდა ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია ვინ ვის რომელ მოწმეზე ახდენდა ზეგავლენას აი ეს დეტალებიც კი გახდება ის ადამიანები არა ის ბიჭები ვინც იყვნენ დაკავებული 16 ადამიანი ყავდათ დაკავებული აბსოლუტურად აბსურდულად 9-ე მოახდევიეს ბოლომდე არც ერთმა მათგანმა სულ ჩვენება არ მისცა მაგრამ ამ ადამიანებზე ხდებოდა გარკვეული ზეგავლენები მათი ნათესავების ვიღაც საჯარო მოხელეების მეშვეობით ეს ყველაფერი მოდიოდა იქიდან სადაც იჯდა გახარია და ნუ დაარჩენი ბიზნეს დაქვემდებარებულებიც ანუ ყველა ერთად მაგრამ ერთმანეთის შესახებ ყველაფერი იციან ყველა დეტალი აი ნიკას საქმეზეც კი რაც ხდებოდა იმასაც კი ყველაფერს გავიგებთ ეს ყველაფერი მოხდება ძალიან მალე, ძალიან მოკლე პერიოდში. მათ შორის დაპირისპირებას ექნება უმძიმესი ფორმა და ჩვენ ქართული ოცნების ამომრჩეველი არ დარჩება, რომელიც რაღაცა კარგ სიტყვის ოცნებაზე. იქამდე მივა ქართული ოცნება ერთმანეთთან ომის აი ამ პროცესში. იმიტომ ელისო რომ არიან უკიდურესად კორუმპირებულები, იმიტომ რომ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ არჩევნები გაეყალბებიან და მე რამდენი არჩევნები, თუნდაც იმიტომ რაც მურმანმა მოყვა, ხო? მართლა ის ხო არ არის, არა რომ 2013 წელს რომ ამით იყო დაკავებული ივანიშვილი, მართლა დეპუტატს ემუქრებოდა პირდაპირ თვითონ, შრომავლის მეშვეობით კი არა, პირადად თვითონ. თქვენ წარმოიდგინეთ, თაკო 2016-ში რა სიზამდა. მაგალითად, ასე თვითონ მიწაგავს გასხვისებული და ხელი რო გაქვს მოწერილი გახარია რო ხარ. უკაცრავად ეხლა ბოდიში არ არის საკმარისი. მადლობა თაკო, დრო აღარ გვაქვს მურთაზ. არამედ აგო პასუხი. აბა ჩვენ მიწა დავიბრუნოთ, ვიბრძოლოთ ქართველებმა და იმან იზრუნოს თანამდებობის დაბრუნებაზე გახარია. ეგრე არ გამოვიდა. რაც უფრო მეტად ადგენენ, მათი ამოცანა ეხლა არის და ჩვენ ამას გრძნობთ. თუნდაც იგივე საბანაძის განცხადება ეგ იყო, ხო? რაც შეიძლება მეტად ატკინონ ერთმანეთს, რაც შეიძლება მეტი ზიანი მიაყენონ ერთმანეთს, რაც შეიძლება მეტი დაცალონ სიცხვისგან, ანუ გახარია და ეს. მოკლედ საბოლოოდ ალბათ ყველაფერი გახარია სირგულით გაირკვევა, როცა ის გააკეთებს თავის პირველ განცხადებას და ვინ ეყოლება მას. ყველა საიდუმლო იგივე ნებისმიერი საიდუმლო, ყველა მესამე ხარისხოვანი საიდუმლოც კი გახდება გამჟღავნებული. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერიდან მინდა ახლა მივმართო ბატონ ყოფილ პრემიერ-მინისტრ ბატონო გიორგი როგორც 20 ივნისის მერე პირველი ინტერვიუ მიეცით რეაქციას და აი ამ სტუდიის სტუმარი იყავით ასევე გიწევთ თუ კი დაგთანხმდებით იყო ჩვენი სტუმარი და პირობას გაძლევთ ეს იქნება ძალიან საინტერესო ეთერი მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ეხლა მიმდინარეობს სენატში საქართველოს საკითხის განხილვა და სანამ ვიკაბუკიაზე გადავალ მანამდე წაგიკითხავთ აი რა თქვა სენატორმა შაკინმა დღეს საქართველოში კრიტიკული სიტუაცია მიუხედავად იმისა რომ მეუთომ დაადგინა რომ 2020 წლის არჩევნები იყო კომპეტენტური და COVID პანდემიის მიერ შექმნილი გამოწვევების მიუხედავად ეფექტიანად ჩატარებული ის ხაზს უსვამს საარჩევნო რეფორმის აუცილებლობას რაზეც მოვუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას პრინციპულად მოკიდონ ხელი ამ საკითხს არ არის საკმარისი იმგვარი არჩევნების ჩატარება რომელიც ლეგიტიმურობის ზღურბს აღწევს დემოკრატიულ
არჩევნებს ადგილზე უნდა გქონდეს ძლიერი მექანიზმები, რათა უთანხმოებები გადაწყდეს იმ ტიპის მექანიზმები, რომელიც დემოკრატიული პროცესის ყველა მონაწილის შეფასებით არის სამართლიანი. აი ეხლა მიმდინარეობს ზუსტად ეს ხდომა. მე მადლობას გადავხდით ჩვენ სტუმრებს, წარმატებას უსურვებ, უკვე გადავდივარ ვიკა ბუკიასთან. ვიკა, საღამო მშვიდობისა, გითმობთ ეთერს. საღამო მშვიდობისა, ინგა, მნიშვნელოვანი მომენტი საქართველოსთვის ამ წუთებში ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის ევროპის და რეგიონული უსაფრთხოების ქვეკომიტეტი მართავს მოსმენას საკითხზე დემოკრატიის განმტკიცება საქართველოში. მოსმენა უკვე დაიწყო და ჩვენ შეგვიძლია თვალყური ვადევნოთ ამ პროცესს. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი სემინარის მონაწილეები და მათ შორის ქვეკომიტეტის თავმჯდომარე დემოკრატიის სენატორი ჯინ შახინი განსაკუთრებული ყურადღებით ადევნებდა თვალს საქართველოში მიმდინარე პროცესებს და საკმაოდ კრიტიკული იყო მათი დამოკიდებულება პოლიტიკური კრიზისის და მართველი გუნდის მისამართით. ამ მოსმენას დღეს წინ უძღოდა ასევე ვებინარი იანკელისა და დევიდ კრამერის მონაწილეობით, სადაც სხვათა შორის ტევე პირველის შესახებაც იყო საუბარი. მათ სასამართლოს უკანონო განჩინებაზე ისაუბრეს. ძალიან საინტერესო სტუმრებით დაუბრუნდებით მაყურებელს. გვექნება ჩართვები ამერიკის შეერთებული შტატებიდან და რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში ვტოვებთ ამ სემინარს. მადლობა, მოკლედ წარმატებას გისურვებთ. აი იგივე რიშის განცხადებიდან 1-2 წინადადებას წაგიკითხავთ. მას შემდეგ რაც მოვისმინეთ კომენტარები ორივე მხარეს შეთანხმდნენ მოლაპარაკებაზე, რაც უფრო დრო გავიდა, ჩვენ დავინახეთ დემოკრატიაში უკან დახევა, ოლიგარქის ზეგავლენა ხდება სასამართლოზე და მედიაზე. პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა გაიაზრონ, რომ პასუხისმგებლობა აქვთ ქვეყანასთან, გვერდით უნდა გადადონ უთანხმება ოლიგარქის ზეგავლენა. აი ეს სიტყვები მოკლედ როგორც მეუბნებიან, ძალიან საინტერესოა ეს ხდომა, ასე რომ მე გემშვიდობები და უკვე ვიკა ბუკიას უთმობთ პირდაპირ ეთერს. პროცესები ჩვენს ქვეყანაში ისინი მოდიან და მიდიან. ხელისუფლებები სულ თუ არა მათ მაინც იცვლებიან. არ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი თემა, ვიდრე ეს არის სიმართლის გარკვევა. ქვეყანაში მომხდარ ყველა გახმაურებულ ამბავს, რომელიც ოპოზიციის ჩამცხრალი უნებები და ხელისუფლების არნახული წინასაარჩევნო კომფორტი ადამიანების რეალურ პრობლემებს შევახსენებთ ხელისუფლებას.